რა იპოვეს ექსპედიციებმა იმ ტერიტორიაზე, სადაც სავარაუდო მეტეორმა აფეთქება გამოიწვია. ნახეს და შეაგროვეს ქვები, რომლებიც მდინარე ხუშმას კალაპოტში იპოვეს და ისინი ტუნგუსკის მეტეორიტის ნამსხვრევები შეიძლება იყოს. დადგენილია, რომ ეს ქვები არა დედამიწისეული წარმოშობისაა. უცნაურია, რომ აფეთქებამ, რომელიც 1908 წლის 30 ივნისს მდინარე პოტკამენაია ტუნგუსკას ახლოს მოხდა, 80 მილიონი ხე წააქცია და 5 მაგნიტუდიანი მიწისძვრა გამოიწვია. თუმცა არანაირი მეტეორიტული კრატერი არ დატოვა. ციმბირში მეტეორიტის ჩამოვარდნის ვერსიის მომხრეები იმაზე ლაპარაკობენ, რომ დიდი ფრაგმენტების არ არსებობა დედამიწის ზედაპირიდან 8 კილომეტრის სიმაღლეზე ამ ობიექტის დაშლას უნდა უკავშირდებოდეს. ზედაპირამდე მხოლოდ უმცირესმა ნამსხვრევებმა მოაღწია. ამავდროულად გაუგებარია, რატომ დაიშალა მეტეორი მაინც და მაინც ზედაპირთან ახლოს და თუ ობიექტი უწვრილეს ნაწილებად დაიმსხვრა. რატომ იყო ასეთი ძლიერი ზედაპირული დარტყმა, რომელმაც ეპიცენტრიდან ათეულობით კილომეტრის ფარგლებში ხეები წააქცია. დარტყმითი ტალღა ისეთი ძლიერი იყო, რომ ის ტაშკენტსა და ირკუტსკშიც კი დაარეგისტრირეს, ეპიცენტრიდან 1000-ობით კილომეტრით შორს. მრავალრიცხოვანი ექსპედიციებიდან ვერც ერთმა ვერ იპოვა ადგილზე კრატერი. უფრო მეტიც, ადგილზე, სადაც კრატერი უნდა გაჩენილიყო, ხეები ისე იდგა, თითქოს არაფერი მომხდარიყოს. მოვლენის ადეკვატური ახსნა აქამდე არ არსებობს. კრატერის არარსებობამ მეცნიერები ახალი ჰიპოთეზის გაჩენამდე მიიყვანა. 1908 წელს არა მეტეორი, არამედ კომეტის ბირთვით ჩამოვარდა, თუმცა გამოწვეული ნგრევის მიხედვით თუ ვიმსჯელებთ, მისი მასა 5 მილიონი ტონა უნდა ყოფილიყო, რაც ძალიან ბევრია კომეტისთვის, რომელიც დედამიწასთან მოახლოებისას რატომღაც ვერავინ შეამჩნია. ეგრეთ წოდებული ბუნებრივი ვერსიების გარდა სრულიად ფანტასტიკური ვერსიებიც გამოითქვა. ერთის მიხედვით ეს აფეთქება ნიკოლა ტესლამ გამოიწვია, როცა ელექტროენერგიის უსადენოდ გადაცემაზე ატარებდა ექსპერიმენტებს. კიდევ უფრო ეგზოტიკური ვერსია ჩვენს პლანეტაზე ჩამოვარდნილი უცხოპლანეტელების ხომალდი. ორივე ჰიპოთეზა საინტერესოა, თუმცა ამ შემთხვევაში ძნელად დასაჯერებელი. ამ ფენომენის ახსნის ყველაზე უფრო გავრცელებული ვერსიით კოსმოსური სხეულის დაშლა ჰაერში მოხდა. ამიტომ მას კრატერი შეიძლება არ დაეტოვებინა. თუმცა ნამსხვრევებით უნდა დაეფარა მთელი შემომფარგლავი ტაიგა. მას სად არის ეს ნამსხვრევები? 1930 წელს ექსპედიცია, რომელსაც მინეროლოგი ლეონიდ კულიკი მეთაურობდა, გამძლე შუშის მამგვარი ქანების ნიმუშებით დაბრუნდა, რომლებიც გაზის ბუშტულებს შეიცავდა. შემდეგ ნიმუშები სადღაც დაიკარგა და ანალიზის ჩატარებაც ვერ მოხერხდა. ვითომ განზრახ?